ეს არის საინფორმაციო ხასიათის კამპანიის გაგრძელება. როგორც მოგეხსენებათ, ხვალ ვიწყებთ პილოტ პროექტს მაკის რაიონში მიმდებარე ტერიტორიებზე, რომელიც იყო დაანონსებული ღამის დასლასთან დაკავშირებით. დღეს გადავწყვიტეთ, რომ პირადად გავაფრთხილოთ ყველა მსხვილი სავაჭრო კომერციული ობიექტები, რომელიც ნარჩენის წარმომქმნელია, დავარიგოთ საინფორმაციო ფლაიერები და კიდევ ერთხელ გავაფრთხილოთ, რომ ხვალიდან ვიწყებთ ნარჩენის, ესე ვთქვათ, ღამის დაცლას და საღამოს 8 საათიდან ყველას ვთქვით, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე ნარჩენი გადაყარონ 8 საათის შემდეგ. მას შემდეგ ჩვენ უკვე 10 საათიდან დავიწყებთ მისაღებას. 1 მარტიდან 32 ქუჩაზე მოხდება საღამოს საათებში საყოფაცხოვრებო ნარჩენის გატანა და მოსახლეობა გვინდა რომ ინფორმირებული იყოს, ჩვენ ჩავერთეთ თვალსერვის ჯგუფთან. მაქსიმალურად გვინდა რომ მოსახლეობა ინფორმირებული იყოს, დავურიგოთ ეს ბუკლეტები. კი, მე ვფიქრობ, რომ დაგურ გაუმჯობესებს გზებზე ვითარებას. კი ბატონო, მაგი არ არის პრობლემა. იყოს საღამოს. ჩავერთები, კი. ოღონ დაიშველოს ქალაქსა.